გამარჯობა. დღეს ვიწყებ 19 ლექციას ეროვნული იდენტობის კონსტრუირების შესახებ საქართველოში 20 საუკუნეში. საინტერესო 20 საუკუნე იმითაა, რომ სხვადასხვა ისტორიული მოვლენების გამო ეს იდენტობის კონსტრუირება სხვადასხვა ვარიანტები ჰქონდა იდენტობის კონსტრუირებას და საბოლოოდ ჩამოყალიბდა იმათ, რაც მივიღეთ დღეს. ასე სამი მიმართულება შეიძლება გამოვყოთ ამ ვითარებაში, ამ პროცესში იდენტობის კონსტრუირების. პირველი მათგანი იყო კამათი, რომელიც დაიწყო 20 საუკუნის 20-იან წლებში და რომელიც ესე იყო ფორმულირებული, რომ საით არის საქართველოს მომავალი, აღმოსავლეთში თუ დასავლეთში. ასე თუ საით არის საქართველოს მომავალი. იყო 4 პასუხი, რომელიც განიხილებოდა, ну ერთი პასუხი იყო ყველაზე უფრო არაპოპულარული, ეს იყო ევრაზიული იდენტობა, ну, ხებით ალბათ ეს ესეთი რუსული ორიენტაციის იდენტობა იყო და რუსული იდეოლოგიის მატარებელი ხალხის ნაკლებად იყო პოპულარული. იყო ეს ევროპული მიმართულება, რომელსაც რომლის ესე წინამძღოლიც ასე იყო გეროტიკოს და რომელიც ამბობდა, რომ საქართველოს მომავალი არის ევროპაში, და იყო აღმოსავლური მიმართულება, რომელსაც ამტკიცებდა ვახტანგ გორგასლიშვილი, ну ესეც იყო აღმოსავლური წოდნა და სამბობდა, რომ მისი მომავალი არის აღმოსავლეთში და ну მას აღწერდა როგორც აღმოსავლეთის ლიდერს საქართველოს. იყო კიდევ ერთი ვერსია, რომელიც ამბობდა, რომ საქართველოს ეს არის ზიზგასაყარი, საზღვარი, საზღვარია ზიზგასაყარი, გზაჯვარედინი აღმოსავლეთსა და დასავლეთს შორის. მაგრამ ეს ვერსია არ იყო პოპულარული, მისი მატარებელი იყო გრიგორ რობაქიძე და ამ ვერსიამ ვერ მოიპოვა იმ დროს, ყოველთვის იმ დროს ამ ვერსიამ ვერნაირი პოპულარობა ვერ მოიპოვა. თუმცა რობაქიძე ამას ამტკიცებდა თავის ნაწერებში, თავის გამოსვლებში, მოკლედ ამას ამბობდა, ძალიან აქტიურად იცავდა ამ იდეას, მაგრამ მიუხედავად ამისა ის პოპულარული მაინც ვერ გახდა. შემდეგ ახლა როგორც იცით თქვენ, მოხდა გასაბჭოება, ესეთი კამათები უმეტესად იდეაზე აღარ ხონდა, ესე იგი რეპრესირებული იყო მსგავსი ტიპის დისკურსი და სადღაც აი იმის მერე, ესე იგი დათფობის, ეგრეთ წოდებული 20 წელის მერე, ისევ ქართველმა ინტელექტუალებმა დაიწყეს ლაპარაკი იმის შესახებ, თუ რა არის საქართველო, ყოფნა რას ნიშნავს საქართველო, რას ნიშნავს ქართველი, როგორი იდენტობა აქვს მას. უკვლავ რა თქმა უნდა იდენტობა სიტყვა გამოიყენებოდა, აქ იყო ლაპარაკი ქართველის მისიაზე, საქართველო რას წარმოადგენს, ისტორიულად რას წარმოადგენს და დღეს რას წარმოადგენს, როგორ უნდა განვითარდეს და ასე შემდეგ. და აი აქ ძალიან უცნაური როლი ითამაშა იდენტობის ჩამოყალიბებაში დათფობამ, ანუ ოცეპელმა. ოცეპელის დროს უკვე ესე უცხოეთიდან შემოსული ლიტერატურის კითხვა და გავრცელება არ იჯდებოდა, თუ ის არ იყო პირდაპირ დაუმიმართული საბჭოთა ხელისუფლების წინააღმდეგ. რობაქიძე, რომელიც გასაბჭოებამდე წავიდა ემიგრაციაში და იქ წერლის კარიერას მიიყო ხელი, შემოვიდა ეგრეთ წოდებული თვითგამოცემების, ანუ სამიზდატის საშუალებით, ხეროთით გამრავლებული და გავრცელდა საქართველოში. ახლა იცით თქვენ, რომ იყო იმ დროს ეგრეთ წოდებული კინეს ფარდა, რომელიც ყველა ინფორმაციის შემოღწევას უშლიდა ხელს ჩვენს მხარეს. შესაბამისად ინფორმაცია რაც შემოდიოდა გაუგებრად, დამახინჯებული, გაურკვეველი და რაც შემოდიოდა რობაქიძეზე ინფორმაცია, რომ ის იყო არამარტო ქართველი მწერალი, არამარტო დიდი ქართველი მწერალი, არამედ დიდი ევროპელი მწერალი. ანუ ეს იყო ძალიან გავრცელებული მოსაზრება რობაქიძის შესახებ. შედეგად ის, რაც რობაქიძის ნაწერები, რომელიც რობაქიძის სახელით ცნობდებოდა, ასევე იყო იპირებოდა ახმული როგორც დიდი ევროპელი მწერლის დაწერილი და შესაბამისად ასევე იყო ის ახმული როგორც ესეთი ერთგვარი ჭეშმარიტება, რომელსაც წყალი არ გაუვა, რომელიც აბსოლუტურია და ასე შემდეგ. სწორედ ესე ძალიან გავრცელდა საქართველოში ინტელექტუალურ წრეებში რობაქიძის აზრი ამ იმაზე,
გზის გასაყარზე, გზაჯვარედინზე, საქართველოსა როგორც გზის გასაყარზე და გზაჯვარედინზე. და იმდენად რამდენადაც ეს იყო ფაქტიურად ერთადერთი უცხოეთიდან შემოსული ქართულ ენაზე დაწერილი ტექსტები ძალიან პოპულარული გახდა, ძალიან გავრცელებული გახდა, ყველა ძალიან იმეორებდა. ესეთი სამზარეულოს ლაპარაკები რო იყო, რომელიც ძალიან პოპულარული იყო ამ სამზარეულოს ლაპარაკებში. და შემდეგ უკვე კიდევ ერთ საინტერესო რაღაცა მოხდა. უკვე სადღაც და ამიტომ ეს იდეა ძალიან ხელდებოდა, რომ სრობაქიძეს იდეა, რომ საქართველოს არის გზაჯვარედინაგზის გასაყარი ძალიან პოპულარული გახდა. და მაგრამ ეს ახლა ბუნებრივია, ეს რაც არ უნდა პოპულარული ყოფილიყო, ეს მაინც ვერ იქნებოდა, შეიძლება ეს ყოფილიყო ნახევრად ლეგალური რაღაცა, ისეთი ნახევრად არალეგალური იდენტობა, რომელსაც ქართველები ასე თუ ისე აღიარებდნენ. მაგრამ კიდევ ერთი საინტერესო დამთხვევა მოხდა ამ შემთხვევაში შევარდნაძე, რომელიც იყო იმ დროს, ჯერ ესე იგი ეს რაღაც 60-იანი წლების მერე ჯერ შინაგანსაქმეთა, მანამდეც ესე ჯერ შინაგანსაქმეთა მინისტრი, შემდეგ უკვე კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის თავმჯდომარე, მან დაიწყო პროექტის განხორციელება, რომელიც მეხედოთ მას უნდოდა საქართველო ყოფილიყო ესეთი ეკონომიკურ დერეფანი აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის. Ну, იქნებოდა ეს რაღაც დამთხობი გაზი, ასე შემდეგ, ეს მისი იდეა იყო. შეიძლება მისი არ, მაგრამ ну ჩვენ და მე ესე იყო მოწოდებული. Да, აი ამ დროს მან, მე არ ვიცი, ეს მოხდა მისი იდეა იყო თუ დაუჭერთ იმ ქართველი მწერლების, რომელიც მის გარშემო იმყოფებოდნენ, და მწერლების და კულტურის მოღვაწეების, მაგრამ მან ძალიან კარგად გამოიყენა ეს დერეფანის იდეა. საქართველოს არის გზა, საქართველოს არის გაჯვარედინი, რო აქ აღმოსავლეთ დასავლეთ ერთმანეთს ხვდება, რო აქ იკვეთებიან ისინი, და ფაქტობრივად ამ თავის ეკონომიკურ პოლიტიკას, რომელსაც აპირებდა განხორციელებინა და ფაქტობრივად საფუძველი დაუდო, ესე კარგად შეუსაბამა რობაქიძის ეს ძეები, რომელიც იმ დროს უკვე საკმაოდ კარგად იყო გავრცელებული. ასე ორი მომენტი, ერთი ძალიან უცნაური დამთხვევა, მაგრამ ეს დამთხვევა ფაქტია, რო არსებობდა ერთი მხრივ, ესე იგი ოცეპელის შედეგად შემოსული სამიზდატით რობაქიძე, რომელიც აღწელებდა იდეას, რომ საქართველოს არის გაჯვარედინგის გასაყარი და ევროპის და აღმოსავლეთის შეხვედრის ადგილი, და მეორე მხრივ შევარდნაძე ეკონომიკური პოლიტიკა, რომელიც ძალიან დიდ პოპულარიზაციას უწევდა საქართველოს როგორც აბრეშუმის გზას, ლამის როგორც ერთადერთ აბრეშუმის გზას, იმისათვის რომ მიეღწია პოლიტიკური და ეკონომიკური უფლებისათვის, რომ საქართველო გამხდარიყო სატრანზიტო ადგილი აღმოსავლეთიდან დასავლეთისაკენ და დასავლეთიდან აღმოსავლეთისაკენ. ეს ორი და რამე დამეთხოვა ერთმანეთს და საბოლოოდ აი ის, რაც ჩვენ დღეს ძალიან თავისთავად ხალხს მიგვაჩნია, ის რაც ჩვენ ხალხს ხშირად ვიმეორებთ, რომ საქართველოს არის გაჯვარედინი, რომ საქართველოს არის ევროპის დასავლეთ აღმოსავლეთ შეხვედრის ადგილი, ეს არის სულ რაღაც მაქსიმუმ, ესე იგი 80-90% წლებში შექმნილი, ესე იგი მანამდე პრეზიდენტობა გაზიარებული არ იყო. ანუ ახლა თქვენ ალბათ იფიქრებთ, რომ საქართველო ხომ ესე მოიხსენებოდა, არ მოიხსენებოდა საქართველოს ისტორიულ წყაროებში, ვერცერთ მოგზაურთან, ვერცერთ და საქართველოს შესახებ თქვენ ამას ვერ ნახავთ. ეს ევროპელ მოგზაურებს გულს ხოთმე და საქართველოს მაქსიმუმ, ესე იგი საქართველოს აღწერა, თუ ის არის რაღაცა, ესე იგი დასავლეთისა და აღმოსავლეთის მიმართ, ანუ ეს კონოტაციები რო გამოიყენება, ეს არის საქართველოს როგორც კარიბჭე, საქართველოს როგორც კარიბჭე დასავლეთის აღმოსავლეთში და საქართველოს კარიბჭე აღმოსავლეთ დასავლეთში. ეს იყო ძალიან დიდი ხნის, ესე იგი ეს იყო, ფიქრობ მე, ეს არ მოკლევია სპეციალურად, მაგრამ ფიქრობ, რომ ეს იყო ესეთი შუა საუკუნეების იდეა და შეიძლება ერთ-ერთი ის იდეა, რადგან პრინციპში ქართული სახელმწიფოც დაეფუძნა თავის დროზე ადრეულ შუა საუკუნეებში, მაგრამ ეს გზის გასაყარი, ეს არის ნამდვილად, ესე იგი, ერთ-ერთი შექმნილი მე-20 საუკუნე იდეა, შექმნილი მე-20 საუკუნის დასაწყისში და იდენტობად ქცეული აი ამ უცნაური პოლიტიკური, კულტურული და იდეოლოგიური დინამების დამთხოვების გამო 70-იან 80-იან წლებში. მაგრამ ახლა თვითონ იდენტობის შემუშავება ამით არ დამთავრებულა, იმიტომ რომ თვითონ თავისთავად ეს იდენტობის შემუშავება ძალიან
მიტომაც ის ქვეყანაში როგორც საქართველოს ძალიან კარგად არის გადაჯაჭვული იმასთან პოლიტიკასთან და ბუნებრივია ეს ძლიერი პოლიტიკური ცვლილებები რომელიც მოხდა 80-იან წლების ბოლოს 90-იან წლების დასაწყისში საბჭოთა კავშირის დაშლა კოლაფსი საქართველოს ეკონომიკური კოლაფსი ომები აფხაზეთში და ოსეთში ამან ბუნებრივია უნდა ემოქმედა თვითონ იდენტობაზე თუმცა ახლა დღესაც იცით რომ ეს აღმოსავლეთის დასავლეთის გზის გაზაყარზე და გაჯვარედენზე ყოფნა ეს დღესაც ძალიან აქტუალური კონსტრუქცია და ქართველები ძალიან აქტიურად იყენებენ საკუთარ იდენტიფიკაციაში. იქნებ დაწყებული ეს ისტორიის სახელმძღვანელო დამთავრებული რა ყოველდღიური ლაპარაკით. ფაქტიურად ასე მასში გამოვიდა და აი მოსავლი მოვლენების დამთხოვეს გამარ ფაქტიურად რობოკიტის ვერსია გახდა უალტერნატივო, იმიტომ რომ არავინ არ იყო სხვა, რომელიც ოფი სხვა იდენტობას შემოგთავაზებ, მაგრამ ეს იყო მხოლოდ 90-იან წლების დასაწყისამდე. აქ უკვე ახალი მოთამაში, დამოუკიდებელი მოთამაში შემოვიდა, სწორედ აი ამ საქართველოს პოლიტიკურ და კულტურულ სივრცეში, რომელიც მანამდე არ იყო დამოუკიდებელი, როგორც ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიას, და სწორედ მართლმადიდებელ ეკლესია გახდა ის ახალი აგენტი, რომელმაც დაიწყო მუშაობა რომელმაც დანდეთ გავლენა მოახდინა თანამედროვე ქართულ იდენტობაზე. ეხლა თვითონ იდეა რა იყო, ესე იგი ეკლესია იყო ძალიან შეზღუდული უშრობის სისტემების მიერ მართული და 90-იან წლების დასაწყისში ის განთავისუფლდა აი ამ პირდაპირ მართველობისაგან და ეკლესიამ დაიწყო ძალიან სწრაფი ექსტენსიური გავრცელება. ანუ ეკლესიის ხელმძღვანელებმა იმდროინდელმა აირჩიეს, რომ მაშინაც ილია მეორე იყო პატრიარქი, აირჩიეს გაფართოება ეკლესიის როგორც განვითარების სტრატეგია და შედეგს თქვენაცაც ხედავთ, ეს ეკლესია ძალიან გავრცელებული არის თელს, ესე ანუ ფიზიკურად ძალიან გავრცელებული არის თელ საქართველოში. ეკლესია მანამდე რა თქმა უნდა განიხილებოდა როგორც ქართული იდენტობის ერთ-ერთი გამომხატველი, როგორც ნაციონალური იდენტობის ერთ-ერთი ბურჯი, მაგრამ ის მანამდე დისკურსში, აი თუ ნახავთ თქვენ იმას, დისიდენტების გამოსვლებს, უკვე პოლიტიკური მოღვაწეების გამოსვლებს 90-იან წლების დასაწყისში, ეკლესია განიხილებდა როგორც დაქვემდებარებული ნაციონალური იდეისადმი, ანუ ჯერ იყო საქართველოს, ჯერ იყო ქართველოს, მერე იყო ეკლესია როგორც მისი ერთ-ერთი ნაწილი, მისი ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი. აი უკვე 90-იან წლებიდან უკვე დაიწყო სხვა იდენტობის ჩამოყალიბება ეკლესიის მიერ. ეკლესია ცდილობს და ახლა ცდილობს დაიქვემდებაროს ნაციონალურ იდეა, როგორც მისი შემადგენელი ნაწილი. ახლა ამას შეიძლება სხვა პოლიტიკური საფუძველი ქონდეს, ახლა ამაზე აღარ დავიწყებ ლაპარაკს, მაგრამ ფაქტია, რომ დღევანდელ დისკურსში მართლმადიდებლობა ეკლესიის საეკლესიო დისკურსში, მაგრამ ეს არ არის ესეთ ფართოდ გავრცელებული, მაგრამ ძალიან ხშირად თქვენ შეხვდებით გამონათქვამს, რომ ესეთ მართლმადიდებლობა არის უფრო მეტი ვიდრე ქართველობა და მართლმადიდებლობით ისაზღვრება ადამიანი, ისაზღვრება ქართველი და არა დაუშვათ ქართველობით და მართლმადიდებლობით. ამა შეიძლება პოლიტიკური ისიც ქონდეს, პოლიტიკური საჩულიც ქონდეს, შეიძლება აქ ვიარაუდოთ ესე იგი რუსეთის ეკლესიის გავლენა საქართველოს ეკლესიაზე. ამ შემთხვევაში ეს თემა, ეს ხაზი არ არის ძალიან ცენტრალური ქართულ ეკლესიაში, მაგრამ საეკლესიო გამოცემებში, საუბრებში ასეთ ესე იგი ხდება, აი ეს ესე იგი მართლმადიდებლობის მნიშვნელობა და მართლმადიდებლობის გადამწყვეტი როლი საქართველოს მომავლის განსაზღვრაში, ანუ სამდა იყოს საქართველო, ნუ გასულ თქვენ წადია, აი ამ პოლიტიკურ საუბრებში, საეკლესიო პოლიტიკურ საუბრებში საქართველოს ადგილი არის რუსეთთან ერთად, ესე იგი როგორც მართლმადიდებლობის გამზიარებელი და უფროსი და უფრო ჯვანის, მაგრამ ეს არ არის დომინანტური მაინც, იმიტომ რომ მაინც თავისთავად ნაციონალური, აი ეს სეკულარული ვერსია იდენტობის ჯერ კიდევ ძლიერია, მაგრამ დღეს საქართველოს აშკარად შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი სწორედ ეს იდენტობის ორი ვერსია ნელ-ნელა ერთმანეთს უპირისპირდება. ერთი არის სეკულარული, რომელიც იქმნებარებს რელიგიის იდეას და ამბობს, რომ რელიგიას არის ნაწილი ქართველობის, იმიტომ რომ ბუნებრივია, ესე აი ამ ჯილობაში მუსულმანების ქართველები არიან და ისინი ვინც დაუშვათ სხვა ერთმანეთს აღერებენ, ისინი ქართველები არიან, უპირობოდ არის საზღვრება, ვარ მართლმადიდებელი მაშინ ადამიანი ვარ ქართველი, მაგრამ მეორე მხრივ არის ესე ზენაციონალური
იდენტობის იდეაც, რომელიც ნელ-ნელა ძლიერდება და ზენაცვლური იდენტობის იდეა არის უფრო მართლმადიდებლობის იდეა, რომელიც აერთიანებს ყველა მართლმადიდებელს და მთავარნიშნად ათესებს მართლმადიდებელი ეკლესიისადმი კუთვნილებას.